გააგრძელებს სწორედ იმ იდეალებს, რომელიც დაინერგა 19 წლის წინ მიხეილ სააკაშვილის მეთაურობით ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოს. Zogadat, me da ce mi-e gubrebi, maximal urat, vart orientirebul sakmeze, ftebit ce sunt amulceulebs, carvat gine gegma, rogori unda ipos partia, uketesi, da ce în gavac zile tam gegma, ce în urtie toga, hardam ce reptan, holo ușor, partia și tada. Tap irispire, pasan, dacă știu ce mi-e la șemdegi rametva, velo de bi arceuneps, da mi-e arceuneps, i-e mediu, acum hardam ce rebi, susat sunat sulebebi, susat sunat muzraubis, real, muzraubat, dacă ceva, da susat sunat, Mihail Saakashvili gata usul. Vezi, are ce mi-e hedu, am sa kitan dacă știu. Ai dres acro, gawar, dat arwad gine ce mi-e gegma, e sa aris sașoaleba, e misrom ce mi-e hardam ce rebi, zutra, real, dat ris sa sa. Bisasargulot unda gaaketon archevani, anu me tavazov partiashi realuri tsulebebs nebismen natsional mozdravus khardachos mimartav. Kindat realuri tsulebebi. Ai es arch realuri tsulebebi da ganakhlebis shesazloba. Kholo sat chans, ana fizikurat qvar vichkubot, ara chans imashero chven ideebit, chveni khedebit, upirispirdebit ertmanets, tu vinme ertmanets upirispirdeba da mat ese gadatqdes, chven mizania khileba am partiashi arsebuli ჭაობის და მეორე ალტერნატივის შეთავაზება. Ეს არის ჩემი მთავარი, ასე ვთქვათ, მესიჯი ამ კამპანიის დროს. Სამუშაო ჯგუფი მუშაობს არჩევნების წესზე და რაღაცა კონტრაქტიულობა იკვეთება, მაგალითად გუშინ ბარამიძე წერდა სოციალურ ქსელში, რომ ვისაც სურს თავმჯდომარეობა, ის უნდა იყოს პარტიის წევრი, არ უნდა გახდეს თუ. კი ბატონო. Კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გავეცანეთ. ჩვენი აზრით შემუშავდება თუ არა ისეთი წესდება, რომ მოგიწევთ თავმჯდომარეობის კანდიდატებს. Არავითარ შემთხვევაში თუ ფორმალური რაიმე, ასე ვთქვათ, შეფერხება არ მქონდა, მე არავითარ შემთხვევაში არ მოვხვდი კანდიდატურას, ეს აბსურდია. მეორეს ხო ჩემი წარმომადგენლები ჩართული არიან ამ პროცესში და ჩვენ შევთავაზეთ უფრო დემოკრატიულ, უფრო გამჭვირვალე პროცესს, თუ როგორი უნდა იყოს ეს არჩევნები. ამიტომ ეს სამუშაო პროცესი, ასე ვთქვათ, განკენებულად არ მიმდინარეობს, ჩვენ ვადევნებთ თვალყურს და ჩვენ უახლოეს დღეში წარმოადგენთ ჩვენ მოდელს, რომელიც იქნება უფრო დემოკრატიული, უფრო გამჭვირვალე და ორიენტირებული იმაზე, რომ რეალური ცვლილებები მოხდეს პარტიაში. არ ვიცი, ანუ უკვე როგორ არის ფორმალური შეფერხება შეიძლება იყოს ძალიან ბევრი. თუნდაც მაგალითად, როცა ამბობ, რომ აუცილებლად პოლიტსაბჭომ თუ დაამტკიცა წესი, რომელიც ამბობს, რომ ფორმალურად თუ არ ხარ პარტიის წევრი, ვერ მიიღებ მონაწილეობას არჩევნებში და არ მომცეს საშუალება, რომ წევრი გავხდე, მაგალითად ფორმალურად ან საბუთიანი წევრი არ გავხდი, მაგალითად ეს შეიძლება იყოს ფორმალური შეფერხება. იურისტი ვარ და ვიცი მსგავსი ტექნიკებით როგორ შეიძლება მანიპულირება, თუმცა ეს იქნება ზოგადად გამოვლენა იმის, რომ ამით ხელი ეშლება დემოკრატიული პროცესს და მე იმედი მაქვს, რომ ეს არ იქნება. არა, ნუ იქ წესში ნათქვამია, რომ ძალიან მარტივად გახდება ნებისმიერი კანდიდატი პარტიის წევრიც. ანუ თქვენ ამ ბრძოლაში აპირებთ, რომ წევრიც გახდეთ? Ბუნებრივია, პარტიის წევრი ან პარტიის თავმჯდომარეობას ვაპირებ და ანუ საბუთიანი წევრი ან ფორმალური პროცედურის გავლა, ბუნებრივია, მე პარტიის წევრ წესებს, უბრალოდ ეს წესები და ეს თამაშის წესები უნდა იყოს სამართლიანი. ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. ასევე კითხავთ, გუშინ პეტრეცის კარიშვილმა დაადასტურა, რომ ვანო მერაბიშვილი მხარს უჭერს ლევან ხაბეიშვილს. ამასთან დაკავშირებით რას ვიქნებთ, ეს რაზე მიყვანს? Მისი პოლიტიკური გადაწყვეტილება, რას ვფიქრობ, ანუ მისი არჩევანია, ადამიანი, რომელიც თავიზოზე იყო ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი შემოქმედი, მიხეილ სააკაშვილთან ერთად, ბუნებრივია, ადამიანი, რომელიც ამდენი წელია პოლიტიკაში არიან, ანუ მოკლედ, ეს მისი პოლიტიკური გადაწყვეტილება, ადამიანი, რომელიც მიხეილ სააკაშვილთან ერთად იყო ვარდების რევოლუციის შემოქმედი და 20 წელზე მეტია პოლიტიკაშია, მე ახლა როგორ უნდა განუსაზღვრო, ანუ ვის რა უნდა ურჩიო, თუ გადაწყვეტს რომ ლევან ხაბეიშვილს დაუჭოს ხარ, ლევან ხაბეიშვილს დაუჭოს, თუ გადაწყვეტს რომ სხვას დაუჭოს, სხვას დაუჭოს ხარ, ანუ ამაში მე პრობლემას ვერაფერს ვერ ხედავ. ხას უსვავ, ეს პროცესი რაც უფრო ღია იქნება და ყველა საკითხი იქნება გამოტანილ სააშკარავზე, მით უფრო მეტი ნდობა იქნება პროცესი. აი კეზერაშვილის და მერაბიშვილის ჩართვას ამ პროცესში თქვენ როგორ უყურებთ? ნიკა მელიამაძე საუბრა, რომ არსებობენ ადამიანები, ვინც მაგალითად ერევიან არაპოლიტიკურად პარტიის საქმიანობაში, ეს რაზე მეტყველებს? და რამდენად არის მისაღები ამ ადამიანების ჩარევა პარტიაში? ზოგადად არანაირი არაფორმალური ჩარევა არ არის მისაღები, პირიქით ყველაფერი უნდა მოხდეს ღია და გამჭრალოს, მაგრამ მე ზუსტად რაც ვიცი,
David Kezerashvili-tan dakavshirebit, zustat 1 წლის წინ დაახლოებით Nikamelias ქონდა განცხადება, რომ პარტიასთან მან დააკავშირა David Kezerashvili და უშუალოდ შეხვდა ის. Ამიტომ, ვინც უნდა გასცეს ღიად პასუხი კითხვებზე ყველა მხარემ, ანუ თუ David Kezerashvili-ში არის პრობლემა, მაშინ მე მაქვს კითხვა პირველ რიგში, რატომ ქონდა ურთიერთობა დაახლოებით 7-8 წლის წინ თვითონ Nikamelias. ან ძალიან ანუ ხო და რატო ქონდა დავიდანო პირველი მე ვიცი მისი დამოკიდებულების საჯარო რა იყო მერე შეცვალა თავისი პოზიცია და მერე ისევ შეცვალა და ნუ ესეთი არამდგრადი პოზიციების ქონი ადამიანების გადაწყვეტილებებზე და მოქმედებებზე არ ვიცი რა უნდა ვთქვა მათ უნდა არა ხო ხო ერთი წამი დავასრულებ ყველა ადამიანმა თვითონ უნდა უპასუხოს რატო ქონდა თავის ზოზე ერთი პოზიცია და რატომ ქონდა შემდეგ მეორე პოზიცია ეს არის ზოგადად ჩემთვის მიუღებელი მე რასაც ვიტყვი ეს განხორციელდება ისე როგორც ვიტყვი, იმიტომ რომ მე მამაფრო სიტყვა არის საქმე და საქმე არის სიტყვა. ნებისმიერ პირთან, ვისთანაც ოდესმე მექნება ურთიერთობა, ეს იქნება საჯარო და არაფერი არ იქნება ამაში დასამალი. ანუ რა პოზიცია უნდა მქონდეს? ის მისი ჩართულობა, შესაძლო ჩართულობა პარტიაში მიმდინარე პროცესებში არის თქვენ კონტექსტში მისაღები. მე ამ ეტაპისთვის ის როგორ არის ჩართული რა ფორმით არ ვიცი, იმიტომ რომ არ ვარ ჩახედული საქმეში, ამაზე პასუხი უნდა აი რომ ეცოდინება რეალურად რა დოზით არის ჩართული და ამაზე პასუხს რო გაცეს პარტიის თავმჯდომარე, რომელსაც თავის დროზე ქონდა ურთიერთობა ფორმალურ თავმჯდომარეს, მაშინ მე შევაფასებ რეალურად ესეთი ტიპის ურთიერთობა მისაღები თუ არ არის თუ არა ნებისმიერ პირთან. ხოლო მე ვამბობ ბიძინა ივანიშვილის დამარცხებაში, ვინც მიიღებს რამე წვლილს საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც იქნება პროდასავრული ღირებულებების მატარებელი, მას მე მივესალმები. თუმცა არანაირი რაღაცა დამალული, დაფარული არ იქნება. ადამიანთან პირობითად თუ გაქვს რამე ურთიერთობა, პოლიტიკა უნდა გქონდეს საჯარო, პოლიტიკაში უნდა თავისუფალი და პოლიტიკაში უნდა იყოს სუფთა ადამიანები. მე ეს პრინციპი მაქვს, რომ ჩემი წარსული მაძლევს ამის თქმის საშუალებას. სუფთა ადამიანები ნიშნავს პოლიტიკაში იმას, რომ ძალიან მალე დავამარცხებს რუსულ რეჟიმსაც, სიღარიბესაც და ნაკლები ადამიანები გაიქცევა ემიგრაციაში. გამოირიცხება არაფორმალური ჩარევები გამოირიცხება. თუ ვინმესთან რამე ურთიერთობა მექნება, ეს იქნება ყველასთვის საჯარო. მათ შორის პირველ რიგში ვკითხავ ჩვენ მხარდამჭერებს, რომელიც ამირჩევენ. და ეს არის დემოკრატია რეალურად. როდესაც მე გადაწყვეტილებებს ვიღებ არა ჩემი პირადი გადაწყვეტილებით, არამედ ჩემი მხარდამჭერების თხოვნით და მოთხოვნით.